მნიშვნელოვანი დღე იყო ჩემ ცხოვრებაში. ის დღე, როცა გავიმარჯვე მეტროპოლიტენ ტოპ მოდელი და მოვიგე კონკურსი და ჩავფრინდი ნიუ-იორკში. პირველად რო კასტინგზე მოვედი, მიჭირდა ძალიან, იმიტომ რომ აი ყურადღებას არ მაქცევდნენ, მარტო სურათებს ათვალიერებდნენ ჩემ პორტფოლიოს და არც მიყურებდნენ და აი მაგაზე ბრალდებოდი და ვტიროდი ხოლმე, რომ მეთქი ალბათ არ მოუწონვარ და რაღაც. ნიუ-იორკში ჩავედი 2 წლის კონტრაქტით. მე ეს კონტრაქტი რომ დამთავრდა, მე სხვა სააგენტო დადო ჩემთან შეკრულება, მე იმასთან გავაგრძელე. და ასე რა, ნელ-ნელა დავრჩი და დავრჩი. აღარ მიდიოდი, სულ მუშაობდი, ჩემ ოჯახს მეხმარებოდი, მაშინ ცუდი პერიოდი იყო თბილისში. რომ არა ეს კონკურსი, ალბათ ჩემი ცხოვრება იქნებოდა სხვანაირი. იქნებოდი ალბათ ექიმი. მაგრამ რო გავიმარჯვე, გავხდი მოდელი და წავედი ამერიკაში, ვარ ძალიან ბედნიერი.